მე-12, მე-14 ამოცანა შემდეგ მოცემულობას ეყრდნობა. სულ 6 საფეხბურთო გუნდი, ვეძა, ზარი, თორი, იური, კერა და ლეგა ერთმანეთს სპარინგ პარტნიორობას უწევდა. ცნობილია, რომ გუნდების არც ერთი წყვილი არ შეხვდა ერთმანეთს ერთზე მეტჯერ, ვეძამ 4 შეხვედრა მოიგო, ერთში კი დამარცხდა. ზარსა და ლეგას შორის თამაში ფრედ დასრულდა, ზარმა და ლეგამ 2-2 შეხვედრა ჩაატარეს. ოკეი, ესე იგი ამ ამოცანაში ჩვენ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ყველა შესაძლო მატჩი უნდა ჩამოვწეროთ. ეს რა თქმა უნდა, დაიღებს ცოტა დროს, ალბათ 1 წუთამდე, თუმცა ეს ძალიან ღირებული სვლა იქნება ჩვენი მხრიდან და ნახავთ ცოტა ხანში რატომაც. ესე იგი ვეძა ყველასთან ვათამაშეთ დავშვათ, ზარი, თორი, ზარი, იური, ზარი, კერა, ზარი, ლეგა. შემდეგ თორი ყავს, თორი, იური, თორი, კერა, თორი, ლეგა, იური, კერა, იური, ლეგა და კერა, ლეგა. ნუ შეიძლება აქედან ზოგი თამაში არც ჩატარებულა, თუმცა ეს არის ის ვარიანტები, რაც თეორიულად არსებობს, ხო? თან ნუ დავაკონსპექტოთ ეხლა ჩვენ პირობაც და აქედან ეხლა პირველი პირობა გასაგებია, რომ არც ერთი წყვილი არ შეხვდა ერთზე მეტჯერ, ეს განვიხილეთ ჩვენ ვარიანტებში კიდეც. ვეძამ 4 შეხვედრა მოიგო, ვეძა ესე იგი 4 მოგება, 1 მარცხი. შემდეგ შეხვედრა ზარსა და ლეგას შორის ფრე, ზარსა და ლეგას შორის ფრედ დასრულდა. და მეოთხე ზარმა და ლეგამ 2-2 შეხვედრა ჩაატარეს. ნახეს რას ნიშნავს, ნახე? მოვძებნოთ ჩვენ თამაში ზარსა და ლეგას შორის, აი ეს არის ზარი ლეგა. და ნუ ეს თამაში ფრედ რომ დასრულდა, მოვინიშნოთ, ხო? ეს თამაში არის ფრე. ზარმა და ლეგამ თუკი 2-2 შეხვედრა ჩაატარეს და ვეძას თავის მხრივ 5 მატჩი უნდა კონდეს, ესე იგი ზარის და ლეგას მეორე მატჩი ვეძასთან შედგებოდა. რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ყველგან სადაც ზარი ან ლეგა არის ნახსენები, უნდა გავაუქმოთ ეს მატჩები, ანუ არ ჩატარებულა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ზარის ან ლეგას 2-ზე მეტი მატჩი გამოუვიდოდა, ხო? ამიტომ ლეგასაც არის და ზარისაც არის, სხვა მატჩებში ყველგან გადავხაზეთ. ვეძას 4 მოგება და 1 მარცხი არ დავივიწყოთ და დავიწყოთ ხა პირველ შეკითხვაზე მუშაობა ამ მრავალპირობიანი ამოცანის. რომელი შეიძლება იყოს ჭეშმარიტი? თორი დამარცხდა ზართან. მოვძებნოთ თორისა და ზარის მატჩი და ნუ იდეაში აღმოვაჩინეთ, რომ თორი ზარი ესეთი მატჩი არ ჩატარებულა, ამიტომ ეს შეუძლებელია. თორმა სულ 3 შეხვედრა ჩაატარა. 1, 2, 3, ნუ ეს თეორიული შესაძლებელია. იორსა და კერას ერთმანეთთან არ უთამაშიათ. იური კერას მატჩის შესახებ ჩვენ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია, შეიძლება ითამაშოს, შეიძლება არა, ამიტომ შეკითხვის ფორმულირებიდან გამომდინარე შეიძლება იყოს ეს ჭეშმარიტი. ამიტომ აქ მეორე და მესამე გამოგვივა ჩვენ პასუხი. თუ ცნობილია, რომ კერამ 3 შეხვედრაში გაიმარჯვა, მაშინ რომელია ის გუნდი, რომლისთვისაც შეიძლება მოიგო თორს? ესე იგი, კერამ 3 შეხვედრაში გაიმარჯვა. ეხლა კერას გაუმარჯვია ამ შემთხვევაში, ესე იგი, იორთან, ჩატარებულა ეს მატჩი და კერამ გაიმარჯვა. კერა თორი კერას სასარგებლოდ დასრულდა და კერა ვეძაც კერას სასარგებლოდ დასრულებულა. ეს ნიშნავს იმას, რომ დანარჩენი უკვე ვეძამ მოიგო და რომლისთვის შეიძლება მოიგო ხო თორს. თორი, ესე იგი მარცხდება კერასთან, თორი მარცხდება ვეძასთან, ესე იგი ერთადერთი მოგება თორი შეიძლება ჰქონოდა იორისთან. ამიტომ აქ ბ პასუხი გამოგვდის სწორი. თუ იორმა მხოლოდ 2 შეხვედრა ჩაატარა, მაქსიმუმ რამდენი შეხვედრა შეიძლება გამართულიყო გუნდებს შორის ამ პერიოდში? ესე იგი, იორმა ჩაატარა ვეძასთან 1 შეხვედრა და იორმა ჩაატარა თორისთან 1 შეხვედრა.
იორმა მხოლოდ 2 შეხვედრა ჩაატარაო. ნუ იორი კერა, იორი თორი, ვეძა იორი, ნუ აქედან ესე იგი ჩვენ უნდა მხოლოდ 2 დავიტოვოთ, ანუ ერთ-ერთზე უარის თქმა მოგვიწევს, ხო? რომელი მატჩია იდეაში იორისთვის აუცილებელი ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ამ წვლილიდან მხოლოდ 1 შეგვიძლია დავიტოვოთ. ამიტომ აქ გვაქვს ჩვენ 5 მატჩი, ზარი ლეგა 1, თორი კერა კიდევ 1 და თორი იორი კერას წყვილში კიდევ 1, ანუ ჯამში გამოგვივა რომ მაქსიმუმ შეგვიძლია 8 შეხვედრა ჩავატაროთ, ხო? იორის პირობა შემთხვევაში 3-ჯერ გვაქვს ნახსენები, მაგრამ აქედან მხოლოდ 2 შეგვიძლია დავიტოვოთ. ამიტომ თორი კერა, თორი იორი, ზარი ლეგა და ეს 5. ნუ რა გამოხდის აქ მაქსიმუმი.